და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში მოდი ამ ჭიქით იცით რას გეუმერჯოს არაფერსაც არ გააუმარჯოს მისაღოლებელი გაგვითავდა თო წადი რა მოიტანე მე რატო უნდა მოვიტანო ე წადი და შენ მოიტანე ე თუ კერგია დაიცარა მეზარება თო დაჟე ისე მეზარება რომ კაპიკი ფული არ მაქვს ჩემი დედას მეცავარ ვე მაშინა ლესენიეს უთხრდე ის მოგვიტან საჭმელს რა ლასანია ჩემი დედას მეცავარ არ გახსოვს მაგან ერთხელ მისაღოლებელი მოიტანა ისეთი თელი უბარი დავიწავლეთ ჩემი დედას მეცავარ მოდი აქ ბიჭო ბიჭი მომძახით ხო შენი გძახი მიდი მარკეტიდან ერთი სერიპური და კალებესი მოეცინო ცული რა კოლბასი და რა სერიპური რუსო სიტყვებს როგორ მეუნები შენ ნაძირალო შენ აუ ასე ჩეულა წყოფას იმენა არ ვაპატიებდი ჩვენი ძმობის დედას მეცავარ ანუ არ ვაპატიო იასთა არ უნდა აპატიოთო ანუ ეხლა არ ვაპატიო პირდაპირ ამიწუთეს არა ზეგ არ აპატიო მაშინ აი ეს შენ მოიმე უკაცრავად შეიძლება? შემოდი გინტო. გისმე გინტო. მოგდარამე. რა შეშნიმული ხარ? ნა მოგიდა. დანაშაული მოხდა უბანში, უფროსო. რა დანაშაული? ჟურნალისტებს ხარ გავგიეთ? ლოგიკურად. არა, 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 უფროსო. სულ ახლახანს მოხდა. მოქალაქე ჯაჭვიანმა ახლავე მოგახსენებთ. მოქალაქე ჯაჭვიანმა მოქალაქე თარგამაძეს ფიზიკურ შეურწყვა მიაყენა. ანუ გალახა. ჯაჭვიანმა თარგამაძე ოღონდ. მე ეგ რა დანაშაულია ხა? კიდია გაგძელება უფროსო. თარგამაძეს გამოესაჩილა სააკაშვილი, რომელიც სადარბაზოსთან იდგა და ქვაესრულა მოქალაქე ჯაჭვიანს და დაამტვრია მაგიდა. ეგ უკვე დანაშაულია. ხოლიგნობა სახელმწიფო კონების ანუ მაგიდის დაზიანებით. მაინც ატო ესროლა ყვა იმ გიჟმა. გიჟია უფროსო და ავა რასიზამდა. თან სოსო შეუგინებია. რაც მაგას ლანძღვაგინება აქვს? რაღა ჯაჭვიას განეწყინა. ან ამა რაშიაგინა ესეთი. დენიხსერე გინტო. კრიმინალის გაზრდა არ გაწყობს ახლა ჩვენ. შეაკეთეს იმ გადარეულმა კვიდანტეონ მაგიდა და საქმის დახურულია ლოგიკურად ადეკვატურად შემდეგ. მასალები შეაგროვე და გადაგზავნე თავად მოქალაქეს. მინდი. არის უფროსო ახსრულებული იქნება. არაფერსაც არ აღადგენთ. მოიყვანეთ თქვენი ჯაჭვიანი და იმან აღადგინოს ეს მაგიდას და გივიკოსაც უმკურნალოს კეთილინებოს. ისეთი დაარტყა რომ ვეღარ ლაპარაკოს უკვე ბიჭი, ხო ხედავთ არა? აი ეგ არც მანამდე ხო და მაინდა-მაინც. და არ გინდა ეს ახლა აქ ჯიუტობა და ნაპრიჟონი სიტუაციები. რა გაჭუბებს ეგ აი კაცო? ხედარგი აგერ, მეორე ხე კიდო. 10 ხედარგე, მილიონი დარგე კიდო თუ გინდა გააკეთე კეთილის საქმე. ჯიუტობ ხო? აგერ ნახე რა მოგივიდეს, თავარ მოქალაქეს რო დაგიბარებენ. ნახავ აგერ. ამას მე მგონია რომ პროკურორის ბიძინა გონია, ხო? დაიბაროს, აუ მოვიდეს, დაიბაროს. ყურებზე ხახვი არ დავაჭრეს რა. რაღარი გაცო ეს? დაჭერთ რაღაც სისულელებს და გინდათ რომ დავიჯერო. უყურიავათ. ბძანებელო, მე მგონი გეკაიფებიან. ნანაჭედი ბატონო ბიძინა. თვითონ ღინტუმ შეადგინა ოქმი. ო თვით ღინტუ ჭიკაიძემ თუ დაწერა მაოქმი შეცდომა გამორიცხულია ტიტუ შემარგი ამდენი სიცილი და ეს შენი ღინტუ ამტკიცებს რომ მიშამ საკუთარი სადარბაზოდან ეზოში ჯაჭვიანს ესროლა 7 კილოგრამი ქვა და დაამტრია მაგიდა ნამდილე რას ლაპარაკობ ირაკლი 7 კილო 22 მეტრზე ისროლა მიშამ გადამრევს ახლა ეს დე იქცა ახლა ქვეყანა 7 კილოიანი კი არა 250 კილოიანი ზებრა მისროლი აფრიკიდან შუაქერის უბანში და პატარა კენჭი სროლა გიყვირს მე შენ ბრძანებელმა გადმოგისროლა და ჩვენი ბრძანებელი ყოვლის შემძლე ბრძანებელია არა ბრძანებელო აუ რა მივეალერსე ჩემს ბრძანებელს დღეს კაი ასეტრინა არ ამწდება ნუ გავაგიჟეთ კაცო მიშა სააკაშვილმა მართლა ისროლა ქვა ამხელაზე
ნამდვილად შეაგინა სეზონი აბა რაც ანდა ეს 7 კილო 22 მეტრზე სოფლიო რეკორდია იცით ეს თქვენ განასულად ხარგონი ვართ ნამდვილად მაპატიეთ ბატონო მიძინა ცნესე დიდი მადლობა რომ მაპატიეთ ნარიც ეს გინტო მე რამდენად ნაკავჭიდე შენს გამო დაწე რაღაც ისულელებს დაწიტე მე მა მართლა ეგრე იყო უფროსო მე რა ხოდა თუ მართლა ეგრე იყო დაუძახე ხა დაჭლიენს დააყენე სადაც იდგა მე ჩამოვიყვან მიშას წესს აგინებს მიშას და მიშა ამყარებს სოფლიო რეკორდს ანე ნამდვილად უფროსო ნაი რეხლე ეს ყოდე ისროლე მინდა გიდისკე არაფერსაც არ ვესწრი რას კი არისრი ზედაც კომისია მოა და სოფლიო რეკორდი უნდა დაამყარო აი რეხ მიდი ვიმეორე არ ვესწრი მეთქი დადგეს იქ სოსო ჯაჭვიანი შემაგინოს და აი მერე ვესწრი სესე შეაგინე მიდი სესე შეაგინე მიდი შეაგინე ჩქარა მიდი ვერ შევაგინებ მერცხვენია ეს რომ მეშინგელა პარაკები თორემ ციხე შემოგალიპო სპორტული აპერიტოვისთვის მარტო ეგ მუხილ გაგლია ზუსტად ვიმეორებ შეაგინოს და ვესწრი შეაგინე სესო შეაგინე მეშინგელა პარაკები შეაგინე მიდი შეაგინე ჩქარა მიდი მიშე შე ჩემრო მისროლე თუ მესვი რეგესუცდი მიდი მოარტრა მოარტრა როჯარ მიშა არის რეკორდი არის ნაგარია აბა მოემზადეთ ბიჭებო კომისია მოდის გამოდით მსოფლიო რეკორდი მყარდება ხა ხა აი გოგოა შოუ სიმონ შეგვიძლია დავიწყოთ ირაკლი ძალიან იჭერი ბიჭო რომ იწოდეს სხვადასხვაშორის დიახ ბატონო ბიძინა ეს როლი მიშა დროზე მიშა ეს როლი დროზე უნდა იყებ ხა იუტუბას და დაამყარა უცებ რეკორდი და დაიშლებთ მე შემაგინოს და ვესწრი მიშა რა ეჟეთე ეჟეთე ეს როლი ჩქერე ეს როლი მიში გეუბნები ეს როლი ახ დროზე ეს როლი მეთქი ეს აბსოლუტური რეკორდი. აბისთვის მომასწირეთ ეს უმუშევარი კაცი და. შეგინე სესო. მიდი შეგინე ლოგიკურად შეგინე. მიდი ეს შეგინე. ბე მიშე. ვერ გემიმეტე ხომ? ვერ გაგიმეტა კი არა? ვერ გაგიბედა მაგ მართლა ჩმორმა. მე ვყოფილიყავი. დამაცადეთ მე თქვენ გიჩვენებთ ვინ არის ჩმორი. როსოგეთე, თქვენ ბორბოროსებო? თქვენ ქვეყნის დამანგრევლებო? ხალხის წრებო და დემოკრატიის კვლელებო? ვაიმე დედა და მემტრონეკნები. გადაშენდა თქვენი რეკორდი და თავში იყალეთ ეგ თქვენი 7 კილოიანი ქვა. მეტი რაღაკი და დაამყარა კაცმა მსოფლიო რეკორდი. ოღონდ ლანძვაში შევიდეთ ასე წავარ.